ფიქრის ზუსტად ისე, რაც მიკროფონები ამიც ეს პოლიტიკურ აღსასრულს მოასწავლეს ამ შავი ჭირის, რომელიც ცდილობს ჩვენ ქვეყანას დაეპატრონოს. ეხლა თქვენის ნებართვით წავალ, მინდა ყველას დაგემშვიდობოთ. ორჯერ პატიმრობა თუ ორი სხვადასხვა საქმე ერთი და იგივე ხელწერით. გადამხდელების ფულის პარტიული ინტერესებისთვის ხარჯვა. თანხები, რომელიც თბილისის ზრუნვას უნდა მოხმარებოდა, რეალურად კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებსა და მიკროკოორდინატორებზე წინასაარჩევნოდ იხარჯებოდა. სასამართლო პროცესი, რომელიც უკვე წლებია გრძელდება და საბოლოო გადაწყვეტილება საკასაციო ინსტანციამ გუშინ გაასაჯაროვა. დანაშაული, რომლის პოლიტიკურ დევნად სპექტაკლად წარმოდგენას ახლა ოპოზიცია ჩოულ სტილში ცდილობს. ვინ მიიღებს თადუმაძის სამართალს? ხაი, თადუმაძის სამართალი რანაირად შეიძლება იყოს მდგრადი? ის შარშანდელი თოვლივით გაქრება, როგორც გაქრება ივანიშვილთან ერთად. ვიდრე იმაზე გიამბობს, რატომ მიესაჯა გიგი უგულავას, ისევ პატიმრობა მოგიყვებით ამბავს. როგორ დააფუძნა თბილისის მერიამ თბილისის განვითარების ფონდი, რომლის მიზანის თბილისის რეაბილიტაცია უნდა ყოფილიყო? რეალურად კი ფონდში ჩარიცხული თანხები როგორ ინაცვლებდა სააკაშვილის პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყულაბაში? ფონდიდან ამიზნით თანხების გაფლანგვის ორი სქემა მუშაობდა. დანაშაულებრივი სქემა პირველ შემთხვევაში ასეთი იყო. თბილისის განვითარების ფონდში ფიქტიურად გაფორმებულ 7-19 ადამიანს, რომელიც იმავდროულად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ, პლასტიკური ბარათები დაუმზადეს, სადაც გამოძიების ინფორმაციით თანხები ყოველთვიურად უკანონოდ ირიცხებოდა. პროკურატურის მიერ მოპოვებული მტკიცებულებების მიხედვით, პირველი სქემის საშუალებით თბილისის განვითარების ფონდიდან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს 13.852.000 ლარზე მეტი მოხმარდა. სააკაშვილის პარტიული აქტივისტების წინასაარჩევნო ხელფასებისათვის მეორე სქემაც მუშაობდა, რომლის საშუალებითაც იმავე ფონდიდან ქალაქ თბილისის მერის გიგი უგულავას და მერიის მაღალჩინოსნების მიერ 34.000.000 ლარზე მეტი გაიფლანგა. სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადგინდა, რომ მეორე სქემა ასე მუშაობდა. 2012 წლის ივნისიდან ოქტომბრის ჩათვლით გიგი უგულავას დავალებით პარტიული აქტივისტვის დასარიგებელი სახელფასო თანხა თბილისის განვითარების ფონდის ანგარიშებიდან საბანკო ჩეკების გამოყენებით გამოჰქონდა დანაშაულთან კავშირში მყოფ სხვა პირებს, რომლებიც თანხებს შემდეგ უშუალოდ პარტიულ აქტივისტებს ურიგებდნენ. ამას გარდა თანხები იხარჯებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანიის დროს პარტიის ლიდერების შეხვედრებზე მხარდამჭერებთან. სასამართლომ დაადგინა, რომ სულ საერთო ჯამში 48.000.000 ლარზე მეტი გაიფლანგა. იმის საილუსტრაციოდ, როგორ დაიხარჯა ეს ფული, კარგი მაგალითია ნაციონალური მოძრაობის შეკრება დინამო სტადიონზე. 2012 წელი, 28 სექტემბერი. გამარჯობა თბილისო! და ეს იმის ფონზე, როცა ამ შეკრებიდან მალევე მათ არჩევნები წააგეს. ხელისუფლების გადაბარების შემდეგ კი ზეწოლისა და წნეხისგან გათავისუფლებულმა საგამოძიებო სტრუქტურებმა ახალი ხელმძღვანელობის პირობებში გამართულად მუშაობა დაიწყეს და შეკერილი საქმეების ნაცვლად სასამართლოებს მყარმტკიცებულებებზე დაყრდნობით გამოჰქონდათ განაჩენი. ასეთი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი, თუმცა ერთი ინტერესის, ბიუჯეტის ფულის, პარტიული ინტერესებისკენ მიმართვა იყო თბილისის განვითარების ფონდიდან და დედაქალაქის დასუფთავების სამსახურის თბილისის ჯგუფიდან დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვა. ბრალდებულ მაღალჩინოსანთა შორის იყო თბილისის მერი გიგი უგულავა. ძმ მოძრაობის კოორდინატორი ბრძანდებოდი? კი, ვიყავი. და თბილისის ჯგუფში რა საქმიანობას ეწეოდით? თბილისის ჯგუფში არაფერს უბრალოდ ვიყავი გაფორმებული. ნაციონალური მოძრაობის აგიტატორები კამერებთან ზოგი ღიად. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი ბრძანდებოდი? კი, ბატონო. ზოგი ფარულ ჩანაწერებში ადასტურებდნენ, რომ ისინი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აგიტატორები იყვნენ. და თბილისის ჯგუფში, რომ ფიქტიურად იყვნენ გაფორმებულები, ამის შესახებ არაფერი იცოდნენ. არჩევნები დღეს სამსახურში არ გიულია თბილისის ჯგუფში? არასოდეს. არც იცოდით, რომ გაფორმებული იყავით? არც ხელშეკრულებაზე მოგიწერით? შეიძლება გითხრათ, დედა სეგონო რომ დასაქმებული იყო ნაციონალური ჯგუფში, ნაი რასაც უხდიდნენ თავისი საქმიანობის. აგიტატორები ცხადია გაფორმებულ სამსახურში არ დადიოდნენ, თუმცა მათი სამსახურში თბილისის ჯგუფში საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტში ყოველდღიური მოსწრების ხრილები ყალბდებოდა. ვისი დავალებით ამ კითხვაზე პასუხი მარტივია. მე თბილისის მერი გიგი უგულავა ვიღებ პასუხისგებლობას. ვიცოდი, რომ 700 კაციანი ესეთი სამსახური დასუფთავების შეფასებაში თბილისის ჯგუფში იქნებოდა. მე ამის შესახებ არათუ ვიცოდი, მე დავავალე.
მაშინის ამ აღიარების შემდეგაც ამბობდა მართსაჯულების წინაშე და საზოგადოებას ღიად დავანახოთ ჩვენი სიმართლე. სიმართლე, რომელიც აი ამ ცარიელ ხელებშია. სიმართლე მაშინაც სასამართლომ დაადგინა, როგორც ამ საქმეზე, ისე თბილისის განვითარების ფონდის სალკე გამოყოფილ ეპიზოდზე. ორივე საქმის გამოძიება 2013 წელს დაიწყო. თბილისის გუფის ნაწილზე განაჩენი 2015 წელს დადგა. 2018 წელს კი თბილისის განვითარების ფონდის საქმეზე საქალაქო სასამართლომ გიგი უგულავას 1 წლისა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. თუმცა ძველმა განაჩენმა ახალი განაჩენი შთანთქა და თბილისის ყოფილმა სასჯელი მოხდილად ჩაეთვალა. გადაწყვეტილებას შემდეგ პროკურატურამ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა და ბრალის დამძიმება მოითხოვა. 2018 წელს პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა. გადაწყვეტილება პროკურატურამ 2019 წლის იანვარში ამჯერად საკასაციოში გაასაჩივრა. საკასაციო ინსტანციამ კი გუშინ თბილისის ყოფილი მერი დამნაშავეცნო და 3 წლით 2 თვითა და 8 დღით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მაშინაც ისევე როგორც ახლა ცდილობენ საქმე პოლიტიკურ დევნად გაასაღონ და ახლაც ამბობენ რომ გიგი უგულავა რომელსაც სასამართლომ პატიმრობა შეუფარდა უდანაშაულოა. თუმცა ოპოზიციის ნაწილი წლების განმავლობაში ამბობდა რომ გიგი უგულავა სააკაშვილის რეჟიმის ერთგული ჯალათი იყო. გიგი უგულავა იყო სააკაშვილის რეპრესიული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი ჯალათი. 7 ნოემბრის მთავარი ჯალათი, აი რაც მოხდა, რაც დაგვარბიეს და ულმობელი ოპონენტების მიმართ დიდი მილიონების კეთებელი და სისხლისამართლის საქმეში შანს. პირსისხლიანმა დიქტატორმა გადალახა წითელი ხაზები. მესამედ დააპატიმრა ოპოზიციის თვალსაჩინო ლიდერი ბატონი გიგი უგულავა და ის ემზადება ახლა რეჟიმის ციხეში წასასვლელად. ეს ის ოპოზიციაა, რომელიც ახლა მათ მიერვე ჯალათა წოდებულს შეეკრა და საკასაციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ხელისუფლებასთან მოლაპარაკების მაგიდიდან დგება და კვლავ დესტრუქციით და ქუჩაში არეულობით იმუქრება.